უადი არის თუ ძვარი ლეკვი ლომი სწორი ჰოდა მიადგა ბერომაც კავკასიური რას გონი მიეც ხელში ქართულ ხმალი არ სჭირდება ბრონი დეგა და ბაროს ნანახმა ერთხელ ასჯერ განაგონი. ჩვენია ოქტაგონი, ჩვენია დიდი სცენა, ჩვენი თქმით ისტორიას ქართველი არ მარცხდება. მე ვიცი რომ ფასდება შრომა რომ დაბერდები და სანამ აქ ჩემი ძმა ჩხუბობს მაგამდე ამღერდები. ჩვენ არ ჩერდებით არც უწინ არც ახლა, ვარცა და რაჯოსი არ გვეტყობა დახლა. შევივსოთ მუდამ რა ცხოვრებაში გვაქვს და უკან არ ვიხევთ სულ მახლა, სულ მახლა. ზევით ნაბიჯ მივემართებით სიტყვები ზედმეტია და მოქმედებთ მუდამ ფაქტებით. ქართული სულის კვეთება ქართველი დივერსანტები თუ ვეღარ დაგვინახავ ცხა და წილში მოგელანდები. ესაა ქართველი და მიეცნა მსველი ჩვენი ფარი მთა და მდელო და ჩვენი ქართაველი ისევ ჩვენი სამაჩაბლო ჩვენი აფხაზეთი ქართველი არ ჩამოწერო ყველა ფერზია წამსვლელი. თითქოს ხმა მესმა მეწინაპრების ასომთავრულის ძველი ლანდების ომში ბრძოლის წინ ნათობს ანთლების რამდენჯერ მომკლავ დავიბადები. აქ ყველა ჩემი ანის მუჭი გააჭრის ვიც და ბრძოლა სიკვდილამდე უკვე დაუდეთ ვიცი ქართველად იბადები ანუ უკვე გააქვს ნიჭი დავითის ხატი გულზე და მენტალობა ამის. მოდით რომელი დადგები ჩვენთან ფეხზე უკვე ბევრი დაუპრესეთ ესაა მარათონი წესი წესად დავიწესეთ და დაგვეტყვა ბატონი ჩვენ მუდამ ვიქნებით ეს რთულ დროს ფეხზე წამოდგომით. და სწორი სწორს და ტოლი ტოლს აქ როგორც საჭიროება მოითხოვს მადა გამეხსნა და ისევ მე პოლიგონს ვახლავ და ჩემი ჰანგებიც კი მგონი დროს გაყვა. ვაჟკაცების სადღეგრძელო ქვია სიტყვას ჩემსას და არ ვიცი სხვები რას ჩათვლიან ვინც საბრძოლოს მოწეულს სამით არ გაურბიან ვინც იცის შედეგი მათი და მაინც რომ იბრძვიან. ვაჟკაცების სადღეგრძელო ქვია სიტყვას ჩემსას და არ ვიცი სხვები რას ჩათვლიან ვინც საბრძოლოს მოწეულს სამით არ გაურბიან ვინც იცის შედეგი მათი და მაინც რომ იბრძვიან.